თუ ოდესმე დაგჭირვებია საზღვარგარეთ ფულის გაგზავნა, რიგი პრობლემები შეგხვედრია. რიგებში დგომა, რამდენი იქნება პროცენტი, როდის მიუვა ადრესატს, რამდენი მიუვა ადრესატს და მოკლედ, რიგი პრობლემების. საბედნიერო ცოტა ხნის წინ აღმოვაჩინე კრედო ბანკის MyCredos აპლიკაცია, სადაც შეგიძლია 50-ზე მეტ ქვეყანაში გადააგზავნო თანხა. თანხა ადრესატს დაუჯდება 24 საათში. ხანდახან შეიძლება 1 საათშიც კი დაუჯდეს. მთავარი ამ ყველაფერში საკომისიო არის 5 ევრო ან 5 დოლარი. ნიშნულობა არ აქვს რამდენს გადააგზავნე. საკომისიო მაინც იქნება 5 ევრო ან 5 დოლარი. რამდენიმე დღის წინ დამჭირდა ზუსტად თანხის გადაგზავნა ესპანეთში და 5 ევროს სანაცვლოდ ზუსტად ის თანხა მიიღო, რა თანხაც გაუშვი ჩემს მეგობართან. ლინკი რა თქმა უნდა აღწერაშია, ხოლო აი პროცესი აპლიკაციაში ეს ყველაფერი როგორ უნდა გააკეთოთ, იხილეთ კიდევაც. თუ რამე გადასარიცხია, რაც იცით როგორ გააკეთოთ სულ რაღაც. 5 ევრო, 5 დოლარი.